ესეც შეიძლება ხო არ არსებობს როგორცა თუ რაღაც ეროვნული თანხმობა რომ ყველა გავიდეთ და ერთმანეთს ჩამოვარდოთ ხელი. ან დეკემბერში არ გამო. ეს არის დამოკიდებულებების ამბავი. მაგალითად მე როცა შიმშილობდი ხო, აი ჩემთვის ძალიან ჩემ შიგნით და ჩემ გარეთ საინტერესო პროცესი ყო ამ თვალსაზრისით და ბოდიში ჩავეჩერი საუბარში, მაგრამ არა, არა, ისეთ რაღაც თაი მოყავდა და დაწესებული. ან როცა შიმშილობდი მე და როდესაც ოცნება წამოვიდა ჩემთან კონტაქტზე, მე მართლა აი შინაგანად გულწრფელად მქონდა დილემა რომ აი როგორ შევხვდე. რაც აი ობახიძეს უნდა მოსვლა და აი მქონდა რომ აი საერთოდ შეხვდე არ შეხვდე როგორ შეხვდე და ასე შე. ან ლიმონათებზე და რაღაცებზე რო ლაპარაკობდნენ მაშინ რა აი ხო ყველაფერი. Ну ეკომოცებულობა ეხლა რო ხვდები, ანუ შენ ხვდები თავს ხო არი თქვა, ანუ რო ხვდები შენ ხვდები იმას რომ მომაც შეურაცხყოფა. ანუ შენ შიმშილობას თვლიდნენ შიმშილობას, მაგრამ საკაცო მაგალითად არ უხდები. ხო, თუმცა ერთი კუნი გადარიან თქვა მქონდა ვიღაც ხო შარია. ხო, მაგრამ ვიღაც ხო შარია კი. ხო, მაგრამ ანუ და ფიქრობდი რომ აი როგორ იმას ხვნა და სიმართლე რო გითხრა შეხვდი ძალიან შედეგზე ორიენტირებულად. ანუ უთხარი რომ მოდი ეხლა არ ვილაპარაკოთ რაღაცა იმაზე რასშიც ერთმანეთს ვერას ვერ შევთანხმდებით. ისიც უთხარი რომ მე არც ერთ საჯარო განცხადება არ მწყენია პერსონალურად და შეგვიძლია ეს გვერდზე გადავდოთ და არა უშავს და ნუ გასაგებია რაღაცა, უბრალოდ ძალიან ცუდ სპირალში ვართ ყველა შესული და მოდი ეხლა აქ მაინც შეძლოთ როცა ვარ ჭიხთან, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის საკითხი მოგვარდეს. და ამა ანუ უკუ რეაქციაც იყო ზუსტად იგივე. ტონის დონეზე და მე მეორე კობახიძე, სხვა კობახიძესთან ხონდა შეხება. არა, კობახიძე, არ მინდა რომ ამ თემაზე ვიხმრო, მართლა გეუბნები. ო, არა, ხტები კი. იმიტომ რომ მარტო კობახიძეზე არ არის, აბსოლუტურად ყველა ვინც ოცნებიდან შემოდიოდა. თუ გიყვარს ხუმრობები კობახიძეზე. ვედამავა. ჩემგანაც და იქიდანაც იმ კონკრეტულ ძალიან პატარა სიტუაციაში შენ შეგეძლო რომ ანუ რა ვიცი ხო, ხა კობახიძეზე პარლამენტში კობახიძის წინააღმდეგ არ გამიკეთებია ხო, რა ვიცი, დამისტვენია, დავკიდებულ ვარ, მიყვირი, ანუ ყველაფერი ხო, მაგრამ და ადეკვატური მეგონა სიტუაციის და ანუ აქ ჩემი აზრით, აი რაღაცა სიტუაცია სადაც ადეკვატური არის არამაინდა კობახიძესთან მიმართებაში, მაგრამ იფიქრო რომ საჭიროება გააბაძაფი. აა ეგეც რო ვიღაც სხვა დგას ვიცი, მე მეგონა ცუდად სულ უბრალოდ მოგოდინები არ უნდა იყოს გადაჭარბება. რაღაცას გადაორიდებული ადამიანია და ჩვენ თვითონ ეგ იყო ყველასთან, აი ვინც პარლამენტშია თქვა პარტიები ხო, რომ ყველას ვეკითხებოდი რამე, აი მოდა რამე ლაპარაკი არის, სადმე ხვდებიან ან კორიდორში ან ბუფეტში ან სადღაც, იმიტომ რომ როცა ეს საუბრის სივრცე არ არის, იქ იბადება ყველანაირი შეთქმულების თეორია. ყველა ტყუილს იჯერებს მე. შენ წინ რო აი შეხვდნენ ერთმანეთს დეპუტატები და ეს იყო გუცროა ნიუსი რეპორტიორები იქნა კართან, რაც ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი უნდა იყოს პარლამენტში და საქართველოს ისტორიაშიც კი ასე ხდებოდა პარლამენტში, ანუ ადამიანები ესალმებოდნენ, ხვდებოდნენ, ესაუბრებოდნენ.